დიდი მადლობა. ხალხო, იმ შემთხვევაში თუ კი ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდება ხელისუფლების სათავეში, რა გარანტია არსებობს იმისა, რომ აღარ იქნება სახელმწიფო თანხების არამიზნობრივი ხარჯვა, იმიტომ რომ არსებობს დოკუმენტები, რომელიც ათასობით ლარი იხარჯებოდა თქვენი და თქვენი შვილების მოგზაურობაში, სწავლაში, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ბიუჯეტიდან იყო თანხები გამოყოფილი. რა საერთოდ მე არ მეხება, მე მგონი თქვენ თვითონ თქვია ეს პასუხი. მადლობა. კაპიტალზე თქვენს მოგზაურობებზე იყო თანხები გამოყოფილი და იცოდით ამ დოკუმენტების შესახებ, იცოდით რომ მე არ მეხება, მე არ მეხება. დიდი ჩავიდეთ.